აუ. აკინა პროტო. ამაკი. მე ვაკიანები. კიდე ო ის აღიჭი და ჩემი უფო უფო მაგას ხვიჭები უფო მაგას ხვიჭები ო ვიდო გოგო ალა ია ფირე უნდა ია როგნა მერე. უუ! რაიცა ჯერ მოჭილი და ეს. ხელი შესაძლებელი არის. წამო. აა, კიდე ის ამო ამოსულა. ჰაჰა. აჩუს. გიდე მიხარე ესა აუ ძალიანები ეგე რა არის მაგარი ძიე აა რა გქვია მოიწე დაზე შეიძლება დანადი ცოტა გვერდი. ხახი, ხახი, შუაში გაატარეშო. ბაშა ცოტა მიიწი, წინა შენს გამოჩი. დაგა მოიცა ეს ცოტა, მაიცა, მაიცა. დაგა გაჩე. მოჩემე ცოტა. აჩე. დაგიდე, მომწონდა. ცოტა გამოუშვიო, გაჩე დაგა. გაჩე, გაჩე, თოკი არ არის, შო წავიდა. ის დგას გვიანზე. სულხან. მოუშვი, მოუშვი. ეგ არის ავედი. შო ავიდა. შო. აქ ოთხი და ისეთ არის შეიძლება. ამოვარ. ა? ეს დაგაი ეს ამა. ავიდა, ავიდა არჩა. ან ავედიო და არჩა. აი. იგორ გადაიდა. ალკოფი შევიდა ეტაკო.
ჩვენ ვართ ახლა კოპის ციხეზე. აქ არის უძველესი ქართული ეკლესია. შიგნით არის ძველი ფრესკები. დაზიანებული არის, მაგრამ მაინც რაღაც დანახვა შეიძლება. დაანახე, დააფიქსირე. არამის მოგი. მიჯო, გაზა. გრაციეს ათავს. კანარი. გრაციეს. იაკო. ისმაცის კანარი. ამოყრილი არის იმ წყლისგან დამპალი არის ბავში და ამას ნახულობთ ახლა. ერთადერთი რაცა ირა არის ისაგდი აგებ წერენ გავწვინეთ მაგრამ ანუ შეხედე ეს არის მერე გადა ო ეს არის ნატარები მერე მოხატული არის კიდე თან ვიღაც არის ნაყოფნე 83 წელი ვიღაც ოსმანი ბატონო 83 წელში არის. გაჩამოვა ხო? ძველ ქართული წარწერებით ეთყობა, აგე? ცოდე. ხო. ვაი, ვაი, ზოლე ხარე. ამო ხარ? აო. საინტერესო, კლეთ მაგარ. ვილოცი. ნახე. გიო, მოწესრიგე. მოკო. გავალე. ეცე. ხომ, გადი შენ. ეც ამის ჩასულაც უნდა გედა. ვიდია, ვიდია. ეს გლინდა, ეს ფასადია. ვაშე, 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 ვაშე. ვაშე. მოვდივართ, მოვდივართ. ესეც კოპის ციხე. ამოვედით. დიდი ხანი არავინ არ არის ნამყოფი აქ და ბიჭებმა დაათვალიერეს უკვე ახლა გიორგი ჯანელიძე ჩადის ქვემოთ. და წამოვა სხვა. წარმატებები გიოს. დავედი ე. მოდივარ ბიჭები. მე სატაფიაც გაჩე. გაჩერდე ქვები, ქვები, ქვები. ო. მამუტი ჩაგეტევა ახალი ჩვენი. ა, დარჩე ერთი დარჩი. ჩავიდა ერთი. ეგ დაცვა მინ გაგიგეთ აი. რა დაცვა? მოდი მომ შემო. გაუგარი ზაგანიას გაგიწევი. ხო, შემა ეს კაი არის, ეგ არავინ შეიძლება. მამონტის ახალი. სა დიდი არ არის, წამოღებული. დაცვა და ეგ მოგერგება შენ ჩამოვა, სხვა და მოგცე.
Hayır sen inaş edin. Hadi hadi hadi. Şemo, şemo. Hey, abi, çapsın, metre. Şemo, bir dakika mıyım? Bu da o bana sen bu vatan. Hey, duman, yakın da çoğul. Ne modis? Fieski buri. Irak kaytse, kaytse, kaytse. Modis, uça. Hello. Я не мне фотограф. Да и я тоже. Nikon. Canon forever. Canon. Yo, გამოიხედე? Პროფესიონალის თვალი მაინც ვარ ახლა. Тут. Абияска, висац არ. Айе, коме. Тош, ოუშ, ნაუშო. ძალიან არ მოძიმე, თორე. გიო, თოკი მოსაჭიმი არის. მოუჭიმე თოკი. შორსა არ. ქვემოდან მოკიდე ხელი? კარგია? გადმო ხელი მოეხმარ, აღარ მომ. აი, კაი, მარჯენა, მარჯენა და всё. ციხე სამი. მარჯენა. კაი, კარგი. კაი, всё. აი, მანჩადე, მანჩადე. მანჩადე და გაშალე მაგრამ ხელს, კარგი. კედელთან ახლოს იყავი. ხელი? კარგია. ფეხი გაშალე ახლა მარცხენა ფეხი გაშალე, კიდე, გაქ ადგილი. აი, ოჩა. აი. ო, კარგია, თორი რა არისო? განწყობა! ხო ხო კი ხო ხო გაშვი და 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 და
სარკმელი ექნება ამას, ხო? აკროს? ხო. კი.